ცნობილი ადამიანები და საინტერესო ფაქტები. 42 ზე თქვენ უსმენთ გადაცემას ანა ბეჭდი. ეს 42 ზე ნაკლება ცნობილ ფაქტებს კი ამბობთ ცნობილი ადამიანების შესახებ. დავიწყოთ ჩარლი ჩაპლინით. უხმო კინოს ვარსკვლავი და ლეგენდარული კომიკოსი მსახიობი 1942 წელს ამერიკულმა FBI-მ საბჭოთა მაღალჩინოსნებთან კავშირში დაადანაშაულა და ამერიკაში შესვლა უკრძალა. რეალური მიზეზი კი მსახიობის მხრიდან ანტიკაპიტალისტური განცხადებები და გამალებული შეიარაღების კრიტიკა იყო. აქედან 20 წლის შემდეგ 1962 წელს ჩაპლინი ამერიკაში დაბრუნდა, რათა საპატიო აკადემიის ჯილდო მიეღო. გალა კონცერტზე წარდგენისას ინგლისელმა 12 წუთიანი ფეხზე მდგარი ოვაციები მიიღო. 1902 წელს ამერიკის იმდროინდელმა პრეზიდენტმა თეოდორ რუზველტმა უარი განაცხადა ესროლა დათვისთვის, რომელიც სპეციალურად ჰყავდა ხეზე მიბმული. პრეზიდენტი მისისიპიში წაიყვანეს დათვებზე სანადიროდ, თუმცა ხეზე მიბმული ცხოველის მოკვლა არასწორად ჩათვალა. ამ ფაქტს გამოხმაურება მოჰყვა და ბრუკლინელმა მაღაზიის მეპატრონემ გამოუშვა ნაჭრის სათამაშო, რომელსაც ტედის დათვი უწოდა. მას შემდეგ დათუნია ტედი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სათამაშოა ამერიკაში. History Channel-ის ცნობით სტალინმა სპეციალისტები დაიქირავა, რათა ზოგი ფოტოდან ის ადამიანები გაიქრო, რომლებიც მისივე ბრძანებით დახვრიტეს ან გადაასახლეს. როგორც ამბობენ, ეს დიდი წმენდის პერიოდს ემთხვევა და სტალინის ზოგიერთი ყოფილი თანამოაზრე მისი ფოტოებიდან ზუსტად ამ მიზეზით გაქრა. ცოტა ხნის წინ გარდაცვლილი ელიზაბეთ მეორე მსოფლიო ომის დროს სატვირთოს მძღოლად სამხედრო სწავლებები ისტროს გაწვრთნეს. იმ პერიოდში, როდესაც საუდის არაბეთში ქალებს მანქანის ტარების უფლება არ ჰქონდათ, საუდის არაბეთის პრინცი აბდულა სტუმრად ბრიტანეთში იმყოფებოდა. დედოფალი თავად დაჭდა საჭესთან და ლენდ როვერს იმდენად სწრაფად ატარებდა ბალმორალის რეზიდენციის გარშემო, რომ პრინცმა თარჯიმას უთხრა დედოფლისთვის გადაეთარგმნა, რომ შეენელებინა და გზაზე მეტი კონცენტრაცია გაეკეთებინა. და დღეისათვის ბოლო ფაქტი. 2018 წელს გამოქვეყნებული კვლევების თანახმად, ლეონარდო და ვინჩის შესაძლოა სტრაბიზმი ჰქონოდა, ასევე ცნობილი როგორც ჯვარედინი მხედველობა ან სიელამე. მეცნიერები ცდილობდნენ დაედგინათ, რამდენად ეხმარებოდა აღნიშნული ფაქტი ლეონარდოს ხატვის დროს. ზოგი მკვლევარის განცხადებით სხვადასხვა მხარეს მიმართული მზერა იწვევს, რომ ერთი თვალიდან აღქმული სივრცე მეორესა ჩაბნის ხოლმე. ეს კი შესაძლოა უპირატესობა ყოფილიყო მხატვრისთვის, სამგანზომილებიანი სივრცის ორ განზომილებაში დასახადად.